მოგესალმებით. დღეს მოგიყვებით იუსტინიანე პირველზე. ბიზანტიის იმპერია განსაკუთრებით გაძლიერდა იუსტინიანე პირველის დროს 527-500 წლებში. იგი იყო ჭკვიანი მამაცი ადამიანი. მის საყვარელი გამოთქმა იყო იმპერატორს არასდროს ცინავს. იუსტინიანე დაიბადა ღარიბი გლეხის ოჯახში და თავისი ბიძის იმპერატორ იუსტინიანეს წყალობით მიიღო კარგი განათლება და აღიჭრო დიდი ძალაუფლებით. იუსტინიანეს სამი მთავარი მიზანი ამოძრეოდა: ახალი კანონების ჩაწერა, რომის დაშლილი იმპერიის ნაწილების შემოერთება და ქალაქების აღმშენებლობა. მას ყველაფერი კარგთან ერთად ცუდი თვისებებიც ჰქონდა, მაგალითად თვართმაქცობა, ვერაგობა და დაუნდობლობა. იუსტინიანეს მეუღლე იყო თეოდორე, რომელიც ეხმარებოდა მას ქვეყნის მართვაში. ასევე მისი ისტორიკოსი იყო პროკოპი კესარიელი, რომელიც მოგვითხრობს მისი მოღვაწეობის შესახებ. პროკოპი კესარიელის ერთ-ერთ ზიგში მოთხრობილია იუსტინიანეს, თეოდორას და მხედართმთავარ ველისარიუსის მიერ ჩადენილ შავბნელ საქმე. დღესაც ვიდეო ამით მოიწურა, მადლობა ყურადღებისთვის, კარგი გზანებულით. I should fuck her in the best.